Kutais Meria Garkavs, Yosef Khakhaleshvili, თანამდებობიდან გადადგა. Მიზეზებზე საუბარი არ სურს, მხოლოდ იმას ამბობს, რომ საქმიანობას თბილისში განაგზობს. Ოპოზიციაში კი აცხადებენ, რომ Kutaisi ერთ-ერთია იმ ქალაქებიდან, სადაც ოპოზიციას დიდი მხარდაჭერა აქვს და ეს კარგად გამოჩნდა არერთ არჩევნებზე. Ხოლო ოცნება მოქმედი მერის მოშორებით Kutaisi წინასარჩენო კამპანიას უკვე შეუდგა, რადგან კარგად იცის, რომ არჩევნებს აგებს, რას ამბობს გადამდგარი მერი და როგორ აფასებენ მის წასვლას ოპოზიციაში. ეკა ფხაკაძე გვერდება დეტალებით პირდაპირ ეთერში. Георги, ратом გადაწყვიტა არჩევნებამდე 1 წლით ადრე და საპარლამენტო არჩევნებამდე 3 თვით ადრე ქუთაისის მერმა გადადგომა ამ კითხვაზე პასუხი სოსო ხახალიშვილმა შეეცადა ეს პასუხი გაეცა მედიასთან შეხვედრაზე მან თქვა რომ დიდი ხანია მიმდინარეობდა მოლაპარაკებები მისი თბილისში გადაყვანასთან დაკავშირებით თუმცა აქვე თქვა რომ გული წყდება რომ ბევრი პროექტი ვერ დაასრულა და ვერ შეასრულა ამიტომ მაყურებლისთვის მიგვინდვია პასუხი კითხვაზე, რამდენად იყო ეს მისი ინიციატივა, ასევე ვრცელდება ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ქართულ ოცნებაში ჩატარდა შიდა კვლევები, რომლის მიხედვითაც იოსებ ხახალიშვილის დაბალი რეიტინგი ჰქონდა და ეს გადაწყვეტილება პარტიაში სწორედ ამის გამო იყო მიღებული, თუმცა მან პრესკონფერენციაზე დღეს ეს ყველაფერი უარყო. პრინციპში იოსებ ხახალიშვილმა გაიზიარა მისი წინამორბედის გიორგი ჭიღო ვარიას ბედის გიორგი ჭიღვარიასაც აესე უცებ მოუწია თანამდებობის დატოვება, რაც იმას ნიშნავს, რომ არჩეული მერები ვერ წყვეტენ დარჩენ თუ არა თანამდებობაზე თავად. მე მქონდა ყველა ვალაკებები ცენტრალურ ხელისუფლებასთან, ასევე პარტიის ხელმძღვანელებთან, ჩემი თბილისში გადასვლასთან დაკავშირებით და გადავწყვიტეთ, რომ სანამ საარჩევნო კამპანია, როგორც ითქვი, ანუ საერთოდ გახურდება, მანამდე მიგვიღოს გადაწყვეტილება, ევენტუალურად მას გარკვეული დაჭერდებოდა შემდეგ და აქედან გამომდინარე მე ვიფიქრე რომ და დამეთანხმა რა თქმა უნდა ხელმძღვანელობა რომ ჯობდა არჩევნების დაწყებამდე გაგვიკეთებია და მიიღოს გადაწყვეტილება. მაგ რა თქმა უნდა კონკრეტული შემოთავაზებები დედაქალაქში კონკრეტულ თანამდებობებზე და ამასაც სულ მოკლე ხანში საზოგადოება გაიგებს, სადა როგორ და სად გავაგრძელებ ჩემს საქმიანობას. პარტიის მიერ დასმული მერი, რომლის არჩევნების დროს იყო შანტაჟი, ადამიანების დაშინება, გატაცებაც კი ტოვებს თანამდებობას და მიდის ქალაქიდან, ასეთ განცხადებას სოციალურ ქსელში აკეთებს ხატია დეკანოიძე. მან 2021 წელს თვითმმართველობის არჩევნებზე პირველ ტურში მოუგო იოსებ ხახალიშვილს. ადგილობრივი ოპოზიცია კი აცხადებს, რომ ქართულმა ოცნებამ ვერ გაბედა და ასეთი არაპოპულარული მერით არჩევნებზე გასვლა, რომ იოსებ ხახალიშვილს მხარს არამხოლოდ ქუთაისელები, არამედ თავად მისივე პარტია არ უჭერდა მხარს. როგორც ამობენ, სუსის მოყვანილს სუსივე წაიყვანსო, იმიტომ რომ არჩევნების წინ ქართულმა ოცნებმა ვერ გაბედა ესეთი არაპოპულარული მერით გასვლა არჩევნებზე. ეს არის მერი, რომელიც სოსო ხახალიშვილი იყო მერი, რომელიცაც საკუთარმა გუნდმა არ მიცა არჩევნებში ხმა, რომელსაც არ ქონდა მხარდაჭერა თვითონ ქართული ოცნების მხარდამჭერებში. ეს იყო მე, რომელიც არ ინტერესდებოდა მნიშვნელოვანი პრობლემებით, არავის არ უნახავს აი ამ პრობლემების მოგვარების ეპიცენტრში, მაგრამ მას ხშირად ხედავდნენ ამ ბიუჯეტის გაშლის უფლებზე. ამ სიტუაციაში, როდესაც ამხელა ქალაქს ტოვებ და პარტიის მითითებით გარბი ხარ, იმიტომ რომ ის კვლევები, რომელიც ჩაატარა ქართულმა ოცნებამ ქუთაისში, აჩვენებს, რომ ძალიან ძიმე მდგომარეობა აქვს თვითონ ქუთაისი მთლიანად იყო ოპოზიციური და დარჩება ოპოზიციური და გაცილებით უფრო მეთხმას აიღებს ოპოზიცია ზუსტად ქუთაისში. ამიტომ ახლა უთხეს, რომ შენ წადი, დანიშნავენ, რა თქმა უნდა, მოვალეობის შემსრულებელს. ქუთაისის მერის მოვალეობა შეასრულებს დავით ერემეიშვილი, ის დღეს ქუთაისის ვიცემერია.